ვიტყვით, რომ იდეა დეველოპმენტს სასიამოვნო სიახლე აქვს, მეგობრებო, თქვენთვის. რაც გულისხმობს, რომ იდეა პანორამა 2-ის მშენებლობა უკვე დაიწყო, ხოლო იდეა პანორამა 1 კი დასასრულს მიუახლოვდა. ეს არის მულტიფუნქციური კომპლექსი, რომელიც ბუნებას და თანამედროვე, ესე იგი, ურბანულ კომფორტს აერთიანებს. დეტალებს უკვე ვნახავთ სიუჟეტში. იდეა პანორამა 1-ის მშენებლობა დასასრულს უახლოვდება, ხოლო პარალელურად იდეა პანორამა 2-ის მშენებლობა დაიწყო. ეს არის მულტიფუნქციური კომპლექსი, რომელიც ვაკის საბურთალოს ტერიტორიაზე ბუნებას და თანამედროვე ურბანულ კომფორტს აერთიანებს. პროექტი მწვანე კარკასი პლუს მდგომარეობაშია და სულ რაღაც 2 თვეში დასრულდება. ჩვენ ვესტუმრეთ იდეა დეველოპმენტის მიმდინარე პროექტს, იდეა პანორამას, რომელზეც ჩვენი ეთერიდან არაერთხელ გვისაუბრია. დღეს გადავწყვიტე, რომ მომენახულებინა და თქვენთვისაც დამეთვალიერებინა ის. მოდით ერთად გავიგოთ, თუ რა ეტაპზეა მშენებლობა. ამ ყველაფრის გარკვევაში კი დაგვეხმარება გიგი იორდანიდი, გაყიდვების ხელმძღვანელი, რომელსაც მივესალმები. პროექტი არის აშკარად უკვე ძალიან ახლოს საბოლოო შედეგთან. როგორ შეაჯამებს საინტერესო მიმდინარე მდგომარეობას? დიახ, ზუსტად ესეა. ჩვენ უკვე ვართ დასრულების ფაზაში. უმეტეს ბინებში უკვე შესრულებულია მწვანე პლუს კარკასული კონდიცია, ხოლო მაღალ სართულებზე მიმდინარეობს შიდა სამუშაოები. პარალელურად მალე დაიწყება ექსტერიერის მოპირკეთება, ხოლო 2 თვეში სულად დასრულებულს ჩავაბარებთ ჩვენს მომავალ მობინადრეებს. თქვენ ახსენეთ მწვანე კარკასი პლუსი. საინტერესოა უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, რას გულისხმობს ჩაბარების ეს პირობა? კი ბატონო, წამობრძანდით, შევიდეთ ერთ-ერთ ბინაში და დაგათვალიერებინებთ ჩვენს ჩაბარების პირობას. ჩვენ პროექტს ვაბარებთ არა მხოლოდ სტანდარტული მწვანე კარკასის მდგომარეობით, არამედ მწვანე პლუს კარკასული კონდიციით. ეს ნიშნავს, რომ ბინა უკვე გამზადებული იქნება სარემონტოდ. ბინაში დაგხვდებათ უკვე დამონტაჟებული გათბობის ქვაბი თავის მილგაყვანილობით, ელექტროობა დაქსელილია და წერტილები მიყვანილია, როგორც ხედავთ. გამრიცხველიანება დასრულებული იქნება. ტერასაზე დაგხვდებათ უკვე დამონტაჟებული სათავსო, რაც გათვალისწინებულია გათბობის ქვაბისთვის და ასევე კონდიცირების გარე აგრეგატისთვის. მაყურებლისთვის ალბათ საინტერესო იქნება, რა მასალებს იყენებთ ბინის მოწყობისას, რა დეტალებს ითვალისწინებთ და ზოგადად, როგორი სტანდარტით ხორციელდება შიდა სამუშაოები. ბევრი დეტალია გათვალისწინებული პროექტის შექმნისას, მათ შორის კონსტრუქციის წყობა, ასევე გათვალისწინებულია ფარული რიგელი, რაც გვაძლევს საშუალებას ბინაში გქონდეს მეტი განათება და ასევე სივრცე. გარდა ამისა, პროექტში გამოყენებულია მაღალი ხარისხის ენერგოეფექტური ალუმინის კარფანჯარა. გადავინაცვლოთ ტერასაზე. ტერასებიდან უცვლელი პანორამული ხედი ერთ-ერთი მთავარი ღირებულებაა პროექტის. ტერასა სრულად მოპირკეთებული დახვდება ჩვენს მობინადრეებს. ასევე მინდა ყურადღება გავამახვილო შუშის მოაჯირზე, რომელიც დამზადებულია ნაწრთობი ლამინირებული მინისგან. უცვლელი ხედები, მშვიდი გარემო, სუფთა ჰაერი, დახვეწილი ექსტერიერი ყველაფერთან ერთად ეს ცხოვრების თანამედროვე და ახალი სტილია. ჩაბარების პირობებიდან გამომდინარე, ანუ ფაქტობრივად ბინა უკვე მზად არის რემონტისთვის? ზუსტად ასეა. ჩვენ ჩაბარების პირობა მობინადრეს აძლევს საშუალებას მოკლე დროში დაიწყოს და დაასრულოს სარემონტო სამუშაოები, ზედმეტი ტექნიკური პროცედურების გარეშე. ჩვენი მიზანი იყო, რომ მობინადრემ არა ნულიდან, არამედ ფუნდამენტურად გამზადებული სივრციდან დაიწყოს სარემონტო სამუშაოები. ასევე გვაქვს სპეციალური შეთავაზებები, რომლებსაც შეგიძლიათ გაეცნოთ ჩვენს ვებგვერდზე ან სოციალური მედიის საშუალებით. იდეა დეველოპმენტი კვლავ ადასტურებს, რომ შეუძლია შექმნა სივრცეები, სადაც თანამედროვე ცხოვრების ხარისხი ბუნებრივ გარემოს ერწყმის. რა ტიპის ბინებია იდეა პანორამა 1-ში და ასევე იდეა პანორამა 2-ზეც რომ გვითხრათ რამდენიმე სიტყვით. იდეა პანორამა 1-ში ბინები იწყება 52 კვადრატულიდან, გვაქვს ერთსაძინებლიანი, ორ და სამსაძინებლიანი ბინები. ხოლო იდეა პანორამა 2-ში ერთიანდება როგორც სტუდიო ტიპის ბინები, ასევე ერთი და მეტსაძინებლიანი ბინები. შესაბამისად, მომხმარებელს აქვს შესაძლებლობა შეარჩიოს ბინა საინვესტიციოდ თუ საცხოვრებლად.